როგორ მუშაობს, ვთქვათ, საქართველოს მთავრობა, როცა მას ესმის მუდმივად ყოველდღიურად განცხადებები, რომ ისინი არიან არალეგიტიმური. საქართველოს მთავრობა მუშაობს, ქალბატონო ინგა, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი შეფასებები ესმის, იმიტომ რომ ესეთი შეფასებები ესმის დამარცხებული მხარისგან, დამარცხებული მხარე არის დაინტერესებული მხარე. მას ყოველთვის ექნება, ასე ვთქვათ, მოტივაცია, რომ ილაპარაკოს ამასთან დაკავშირებით. ეს მხარე თან, რომელიც ეხლა საუბრობს, არ არის იმ კლასის მხარე მართლაც, კლასზე რაკიღა დაიწყო ლაპარაკი და არ არის იმ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კულტურის მხარე, რომელიც ოდესმე აღიარებს დამარცხებას რაიმე ფორმით. რას ნიშნავს არ არის იმ კლასის და კულტურის? ეს არის მხარე, რომელიც ყოველთვის ისაუბრებს არჩევნების გაყალბებაზე, რამდენჯერაც დამარცხდება. კი, მაგრამ ეს ის მხარე იყო, უკვე ძალიან ბევრჯერ. იქ იდგა ვარდების რევოლუციის დროს, ვიდრე მე ბატონ დავითს დაუსვამ შემდეგ შეკითხვას. მაშინ არავის არ გაახსენდა იგივე სააკაშვილის გუნდში, რომ აი ეს არ იყო ის მხარე. ეხლა ჩანს ძალიან კარგად, რომ ეს მხარე არის მხარე, რომელიც არის დაბალი პოლიტიკური კულტურის უბრალოდ და საუბრობს დამარცხებაზე მხოლოდ იმიტომ, რომ თვითონ დამარცხდა. კაი კაცო. ო..